Strotlive Salmot. Levan Mačitadze. Wow, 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 naše muslo. Kamarčuk. Kamarčuk, Levan. Levan. 22 წელს ლევან მაჩიტაძე, ანიმატორი, კარგია. ბავშვებს ვართობთ, ვამხიარულებთ, ხო? კი ბატონო. რა ხო, არ გძინავსო? სახლი მე არ მაქვს, საწოლი მე არ მაქვს, სადა ვიძინე? ოი, მაგიტომ მოვედია. რა გაგვაცინებს, თუ ძმა ხარ, არ გინდა ეგეთ შესაძლო. ხო, მაგრამ 1500 ლარად რა სახლს იყიდი? ვიქი რავე? რამდენი თვით? მეორე სამ მე ხო მიწევს კიდე მეორეთ მოსვლა. მეყოფა მანამდე. მეორეთ მოსვლაც კი წევს. რა? რაც არასწორი სტრატეგიით არის უკვე. ან დამჩება ფული მარტივად გავიგეთ. არასწორი ინფორმაცია არის ხალხში, რომ მივალთ მოვიგებ წამოვალთ. მოდი აბა თუ მოიგებ. შენ მომისმინე, ხوارო იმორისტების არჩევნები იყოს, ვისმის ემდით ხმას მამაჩემს და არანაირი ნეპოტიზმი. ანუ мама იუმორისტია? ჩემთვის საუკეთესო იუმორისტია. კარგია. ძალიან კაი. შესაბამისად ჟიურის მესამე წევრად мамას ისურვებთ. კი ბატონო. ხო, აი ეს უკვე ნეპოტიზმია. არა, ასულელი. კაი. რა გვაქვს დღეს? რას გვიმღერებთ ყმაწვილო? თოლია, კი არა და ბიატლონი მაქვს, თავიდან ბიატლონით დავიწყეთ და მე უკვე პატარ-პატარა რუბრიკები და ვნახოთ რა იქნება რა. სამ დავიწყეთ თუ შეიძლება რომ ერთ-ერთვის სარგებლო და მოვიკითხო ჩემი კლასტერის ხალხი მიხვდებიან ვისაც გულისხმობ. გამგები გაიგეს. გამგები გაიგეს. ჩავთო დრო. კი ბატონო, ვიწყებ ბიატლონს. ყურადღებით 3 2 1. ამიკაძე ცოლქმარმა თაფლობის თვე ჯოჯოხეთში გაატარა. თერჯოლის სკოლაში ზარინა ადრევა დაირეკა და ძროხა გადენეს. ჩინელ წითელგუდას ბებოსთან ღვეზელი და კორონა მიაქვს. ვეგეტარიანელების ქორწილში სიხარულით გოჭი შალახოს ეკავდა. გენდერული თანასწორობის მოხრე ოჯახში სიძესსაც არასცა. არასცა. ქუთაისელმა მაშველმა ქალს ხელოვნურის უნთქვა იქამდე ვერ ჩაუტარა სანამ ჯვარი არ დაწერეს. ჩემი მეზობლები არიან ძალიან ინტელექტუალურები. რა სად როდის ვისთან რანაირად როგორ ყველაფერი ისია თეორიკები მოწმუნე ქათამი კვეცხს დებს და საფლავზე აგორებს მორიდებულმა კაცმა პრეზერვატივის ყიდვა ვერ გაბედა და სამბავშ არჩენს ეხლა წვიმა ლიკასთვის რომანტიკა იყო დათოსთვის ფილტვების ანთება ნინი მიმდენი პლასტიკური გაიკეთა შეუძლია ტუშებით ტაში დაუკრას სვეცკი ბომჟი ფულს სტარბაქსის ჭიქაში აგროვებს შექსშოპში შესულმა რევიზიამ 54 სანტიმეტრიანი დარღვევა აღმოაჩინა სკლეროზიანმა ოფიციანტმა ერთი და იგივე მაგიდაზე 8ჯერ მიიტანა კვარტი. დასრულდა პირველი წუთი. სპექტაკლებად წარმატებულად სამათო მეკას გაეცნენ. ხოლო და 50 ლარს ვიგებთ ამ პირველ წუთში. გავაგზავნე. გავაგზავნე. შესავალს გავაკეთებ რუბრიკა ხერხები თუ როგორ შეიძლება გავერთოთ საცობში. კი ბატონო. 3 ამბავია. 2 მანქანით დავწეროთ სოს და წავკიდოთ ცეცხლი. იმბიც უთხრათ რომ ჯანდაბას გაწმინდოს საქარემინა. გამოვიძახოთ ტაქსი და ვიღადაოთ იმაზე რომ თქვენამდე ვერაზდროს ვერ მოვა. საცობში ვიპოვოთ ვინმე ჩვენი ჭკუის და სიგნალები თავაწყოთ თოვლიანი მთები პი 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 გადავყოთ ხელი ფანჩრიდან და გავაკეთოთ ასე. ტალღები არ გამოდის ახ გაჩერებული მანქანიდან. თუ ბაიკერი ხარ და საცობში დგახარ? მეორე წუთი უფრო ისეთია. მეორე წუთი ძალიან წარმატებული აღმოჩნდა, რაც იმას 70 ლარი, ჯამში 200 ლარი გვაქვს. მადლობა. ბარემი რუბრიკას დავამთავრე ბოლო ერთი დროის გარეშე რა ისე გეტყვით საცობის დასაწყისში გავიკეთოთ ვაქცინა და სანამ ვივალთ სამსახურში მეორეაც რაც მოგვიწევს ბარემ და არ დავკარგავთ დროს. კარგი. ეხა შემდეგი რუბრიკა მაქვს ესეთი სავარაუდო მიზეზები თუ რატომ გაძვირდა ზეთი. ანუ აგრძელებ ფაქტობრივად. შემდეგი ტური ეძღვნება ზეთს. ზეთს ტიპობურია. ნახოთ 3 2 1. ჩინური მასაჟები დაკეტილი რო იყო და გაიხსნა მაგიტო. ქვეყანა ზეც აპარებს. დიმ დღეს ყიყლიყოები შევწვით ბიჭებო. დიდი რაოდენობით წავუსვეს ქვეყანას რომ ნატოში შევსრიალდით. караკის ნაჩალი ჩარია. შემწვარი კარტოფილისთვის იყრიბებოდნენ ბიჭები და მაგიტო გააძვირეს ჩოლებრივი რეგულაცია. ზეთი კი არ გაძვირდა. ლარი გაუფასრულდა ზეთან მიმართებაში. ზესუმ ზირები გაიფიცნენ და იმიტომ ყველაზე საინტერესო ვერსია, საცხობებმა ინამუსეს და ერთი და იგივე ზეთში აღარ აცხობენ ჩებურეკებს. გადავიდეთ შემდეგ რუბრიკაზე. ეს არის როგორ იქნებოდა თბილისი პარალელურ სამყაროში.
კალაძე იტყოდა, რომ რიყეზე ამზადებენ ამოსაქანებელ ადგილს. საცობში მანქანას რო გაუსმევდი და მძღოლი გადმოვიდოდა, ვერ იპოვიდა, იმიტომ რომ მეორე მხარეს იქნებოდა პარალელური სამყაროა. ვართე მარგველაშვილის სოფო ზურაბიანის მონოლოგს ააწყობდა. ალეკო მარხაზიშვილი გამოუშვა მუსიკალურ ალბომს. დასრულდა. კარგი. ჩემზე დასრულდა. დასრულდა. აი ხაზარო დაასრულს არ შეიძლება. რასიზამდა ალეკო მარხაზიშვილი. და იქნებოდა ეცინება ალეკოსაც და მესამე სიცილად ჩავთვალოთ, ხო? ამიტომ მინდა ბოში გააგრძელე მერე. ერთსაც გა. არა, ალეკოზე რა მოხდებოდა ჯერ ეს გითხარი რომ მერე რაღაც უნდა ვთქო მე კიდე. აუ, იქნებ დროში ვამბო. ხო, იქნებ დროში ამბო. აი ბატონო, მაშინ გეტყვი რომ 50 ლარი მოიგე აბსურდში მარტო. ხავატო ნეკას გაეცნე მხოლოდ. რამდენზე ვარ თუ შეიძლება შემახსენო? 250 ლარზე. ერთი გაცნებას და მყოფნის. კარგი. გავაგზავნოთ იგივე რუბრიკას. 3 2 1. ალეკო მალხაზიშვილი გამოუშვებდა მუსიკალურ ალბომს სახელწოდებით ბელიე როზი. ორთაჭალაში გვექნებოდა შავთეთრი აბანოები. ვახო ბიჭიკაშვილი სიცილი ფულიაში 250 ლარზე წააგებდა. ლელა წურწუმიას ხალი მარჯვნივ ექნებოდა. სოფო ბედიას მიშამესხის ცოლი ერქმეოდა. ამირან გამყრელიძე იტყოდა, რომ სიტუაცია დასტაბილურდება 2-1 კვირაში. შემდეგი რუბრიკა მომენტები და შეგრძნებები, რომლებიც ყველას ჰქონია. თვალი რო გიშტერდება და სამთის რო გიქნებენ წინ ხედავო. აი გემრიელად რო იზმორებ და ამ დროს ვიღაცა რო მოდის და რო გიღიტინებს. აი ის მომენტი, აი აქ რო გებხანებ, აი პირველ რიგს ვწდები. ნუ ევზე საღეჭრეზინზე რო ფეხი სამოტყმა კლასიკა, მაგაზე ყველა ვთანხმდებით. ან სოფელში რო ჩადიხარ და ყველა გეკითხება, ცხელა თბილისში? აა, ანუ ახლა გაგძულა. აა, ყველა მსუქან ადამიანს აქვს მოსმენილი ხუმრობა წონაზე. ეგ მარტო ფუნა კიდე? აი კიდე. დასრულდა. ვინანე ხა რო გამეცინა? რატომ? მე გიპირიქით ვინანე რო არ გამეცინა. ხო, ნუ კარ მაშინ არა, ანუ დაბალანსდა. ანუ რა მოხდა ეხლა? მოხდა ის რო ფული მოიგო. 300 ლარი მოიგო ბიჭმა. 300 ლარი მოიგო? კარგი. პირდაპირ დაამატა იმ 200 ლარს, რაც ქონდა. 250. 250. 350 მოიგე. არა. 250 ხომ მქონდა? ხო, და 300 ლარი ეხლა მოიგე. მე 150 150. მე საწეროთ, მაგრამ ამაზე მე საინტერესო. 150 ლარი გახსენ ეხლა. 550 ლარი. ვიდა რა კაია. არა, მე შემიძლია უფრო ნაკლები მოგცე. არა, არ არის პრობლემა, ნუ შეწუხდებით. სუტყვილად ინატრა მამამისი მესამე წევრად. თემზე მეც მაინც ვერ გააჩინები. მადლობა ძალიან დიდი თქვენ. აბა გადაწყვეტილება როგორი გვაქვს? რომ ის ფული მისი მოსაცემი ყოფილიყო, ან გაიცინებდა კიდე საერთო და ან არა. იეგეც არის. ხო, ანუ 550 ლარი გვაქვს. იბატონ. ხომ არ დაუფიქდეთ, ეხლა ერთი ჟიურის წევრის გაცნობა 200 ლარია. არა, არა, არა. აკურობებიც ამომეწურა და იგივე რო წაიკითხო? ამომეწურა. აი იგივე რო წაიკითხე. არა, იგივე არა. ამომეწურა ხუმრობები. ესე ბარ. მაშინ მშვენიერი თანხაა, რატომაც არა. გავაღოთ სეიფი და გადავსვით, რატომ არისო? მშვენიერი თანხა თუა. ყოველ შემთხვევაში კიდე ერთი სიცილი მჭირდებაო, იმასე მეტი მოიგე, ხო? კი. კარგია. პარცხლობა რჩება? ნახოთ. პარცხლობა რჩება. აი 50 ლარი კი არის. კი. გილოცავ მეგობარო. მადლობა ძალიან დიდი. მადლობა. წარმატებები. მადლობა რომ გვაცი. მადლობა რომ მოხვედი და ითამაშეთ, წარმატებებს გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა გავაცილოთ ლევანი. მოგებული თანხით პირველ რიგში მაკაცის მამას წავიყვან ქალებში და დანარჩენით უკვე სამეგობროს უკისრებ, ესე ვთქვათ, პურმალებს. დავამატებდი ერთ-ორ ჟიურის წევრს, უფრო მეც მოვიგებდი კიდე.